საქართველოს აგვისტოს ომში დაღუპულებს იხსენებს 15 ოჯახმა ომიდან 4 წლის შემდეგაც კი არ იცის სად არიან მათი შვილები, ისინი უგზო უკლო დაკარგულებად ითვლებიან. ბოლო უცნობი ჯარისკაცის საფლავში ჩასვენებული სამხედროს იდენტიფიცირება გუშინ მოხდა. სულ ომის შედეგად 200-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე, 170 მეტი სამხედრო და პოლიციის 100-ზე მეტი თანამშრომელი დაიღუპა. გარდაცვლებს დღეს იხსენებენ დილიდან ხალხმრავლობა ბუხატგვერდის ზმათა სასაფლაოზე, სადაც ბრძოლაში გმირულად დაცემული ჯარისკაცები არიან დაკრძალულები. ამოყავდა დაჭრილი ბიჭები და უკან სამშვიდობოს გამოსული უკან დაბრუნდა და ვერ გაექცა საშინელ რეალობას. ტოტ ჩაარდა და რამოდენიმე დღიანი წამების შემდეგ დახურიდეს. რა ვიცი, ძალიან ცუდად ვარ დღეს ემოციებისგან. რა ვიცი, ყველა დღე ტკივილიანია ჩემთვის და ყველასთვის. ამავე დროს ბედნიერი ვარ, რომ ესეთი ძმა მყავდა. 9 აგვისტოს დაიჭრა ძიმედ. რიანი მობილია უფეთქეს და ძოლი ადგილზე დაიღუპა. ეს ძიმედ იყო დაჭრა. 11 დღე კომაში იყო და მე 11 დღეს დალია სულ. აგვისტოს ომში დაღუპული გმირების ხსოვნას დღეს პატივი პატრიარქმა, პრეზიდენტმა და პირველმა ლედი მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მიაგეს. მიხეილ სააკაშვილმა და ილია მეორემ სასაფლაოზე საქართველო-რუსეთის ომში დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით და ყვავილებით შეამკეს. ქართული სამხედროების ხსოვნის ადმინისტრაციულ ცერემონიალში თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი, გაერთიანებული შტაბის უფროსი, შედეგად საქმეთა მინისტრი მანდატურები და რუსული აგრესიის შედეგად მდევნელების მონაწილეობდნენ ცერემონიალისას. თავდაცვის სამინისტროს სასულე ორკესტრმა სამგლოვიარო მარში და საქართველოს ჰიმნი შეასრულა. ჩვენ კარამელჩელი რომელიც ამ რამდენიმე წლის წინ დაეცა რუსეთთან ბრძოლაში და შესაბამისად მე მინდა კიდევ ფაზე გავუშვა მათ ხვალს ქვეყნის წინაშე. მე მინდა თქვა, რომ კიდე ათასობით არიან ასეთი ჩვენ კარამელჩელი შეერაღებული ადამიანები, რომლებიც
ამბათ მომოვაჭოშა გაივიწენ და ამ ბრძოლას მიიყვანენ ბოლო. ჩვენ ბახსოვის მიჭები, ჩვენი თანამებრძოლები, რომლებიც მაშინ ღირსეულად იბრძოდნენ, ღირსეულად დადეს თავი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის მთლიანობისათვის, ქართული მიწის დასაცავად რუსი აგრესორებისაგან და არასოდეს ისინი ჩვენ არ დაგვავიწყდება და ყოველთვის იქნებიან ისინი ჩვენს გულში და ის საქმე რაც მათ გაუკეთებელი დარჩათ ყოველთვის ექნება ჩვენ დარჩენილი ისე როგორც გასაკეთებელი საქმე. პატივი მივაგეთ ჩვენ ზაღუპული ბიჭების ხსოვნას. მიუხედავად იმისა, ისინი შეეწირნენ რუსეთის ოკუპაციას და სამწუხაროდ ჯერ კიდევ ბობოკროს ოკუპირებულ როგორც აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში ჩვენი მტერი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი მსხვერპლი იქნება საწინდარი მომავალში საქართველოს გამთლიანების და ქართული სული აღორძინდება როგორც აფხაზეთში, ისე ცხინვალის რეგიონში. ერთადერთი იმის წამს და იმის ჯერა, რომ ჩვენ მათთან, მათ საქმესთან მთლიანობა და კავშირი არ უნდა გავწყვიტოთ. და მათ საქმე არის მტერთან, დამპყრობელთან ბრძოლა და არ შეგუება. მე ვფიქრობ, რომ ეს ბრძოლა რაღა თქმა უნდა გრძელდება. მოხდ გვერდის მათე სასაფლაოზე აგვისტოს ომში დაღუპულ მებრძოლთა ხსოვნას პატივი სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა მიაგეს. პოლიტიკოსებმა ჯარისკაც დასაფლავები ყოველებით შეამკეს. აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავი დღეს სტოკჰოლმშიც გაიხსენეს შვედეთში საქართველოს საელჩოსთან ასობით ქართველი შეიკრიბა და რუსული ოკუპაციისას დაღუპული გმირები გაიხსენეს. ასევე გაიხსენეს საქართველოს რეგიმეგობრები, რომლებიც ქვეყანას მძიმე პერიოდში გვერდში დაუდგნენ. აქვე გაიმართა ანდრეი ნეკრასოვის ფილმის რუსული გაკვეთილების ჩვენება. საელჩოში მოეწყოთ ფოტოგამოფენა, რომელიც 2008 წელს თბილისში პოლონეთის, ლიტვის, ესტონეთისა და უკრაინის პრეზიდენტების ჩამოსვლას მიეძღვნა. დღეს გავიხსენეთ ის გმირები, რომლებმაც 2008 წლის აგვისტოში საქართველოს თავისუფლება დაიცვეს და პატივი მივაგეთ იმ ჩვენ უცხოელ მეგობრებს, რომლებიც გვერდით დაუდგნენ საქართველოს იმ გაჭირვების ჟამს. დღევანდელი ფოტოგამოფენა ასახავს ლეხ კაჩინსკის და აღმოსავლეთ ევროპის სხვა ლიდერების ჩასვლას საქართველოში 2008 წლის 12 აგვისტოს, რაც საქართველოსადმი დიდი პოლიტიკური და მორალური მხარდაჭერის აქტი იყო. დღევანდელ საღამოს ჩვენ ასევე აღნიშნეთ შვედეთის ძალზე მტკიცე და საქართველოს მხარდამჭერი პოზიცია იმ პერიოდში. აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული სერგო მელაძის ოჯახს ესტუმრა დღეს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე. თბილისის სამხედრო სასახლეში დავდაცვის მინისტრის მოადგილესთან გოგა სეფერდელაძესთან ერთად მივიდა სერგო მელაძე რუსულ აგრესიას 2008 წლის 8 აგვისტოს ემსხვერპლა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით მთავარი საქართველო არ დაივიწყოს გმირები, რომლებმაც სიცოცხლე საქართველოსათვის ბრძოლა შესწირეს. ჩემთვისაც ძიმია საუბარი მასმის თქვენთვის თქვენ. ორმა წლის აგრესიამ გამოაჩინა, რომ ქვეყანაში არსებობს თავისუფლების სული, ქვეყანაში არსებობს სამშობლოს სიყვარული და არსებობენ ადამიანები, ვინც მსათ არიან თავი შეწირონ სამშობლოს და სამშობლოს თავისუფლების დაცვას. თუ მე მოვედი დღეს ამ ოჯახში, რომ კიდევ ერთხელ გამომეხატა ჩემი უღრმესი პატივისცემა იმ ოჯახის მიმართ, სადაც გაიზარდა საქართველოს გმირი და მათი სახელი, არც სერგო მელიას სახელი და არც ერთი სხვა გმირის სახელი, რომელმაც თავი შეწირა ქვენი ქვეყნის დაცვას, არ იქნება დავიწყებული. გორის რაიონის სოფელ შინდიში დღეს პატივი მიაგეს იმ 17 ჯარისკაცს, რომლებიც 2008 წლის 11 აგვისტოს გმირულად იბრძოდნენ რუსი სამხედროების წინააღმდეგ. შინდიში იმყოფებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სასულიერო პირები, გორის უნივერსიტეტის პროფესორი, მასწავლებლები და სოფლის მოსახლეობა. მათ გვირგვინებით შეამკეს ის ადგილები, სადაც ჯარისკაცები გმირულად დაიღუპნენ. სამთავისის და გორის ეპარქიის მიტროპოლიტმა მათი სულის მოსახსენებელი პარაკლისი გადაიხადა და ანთეს სანთლები და კიდევ ერთხელ გაიხსენეს ჯარისკაცების გმირობის ამბავი. სენაკის მეორე ქვეითი ბრიგადის 17 ჯარისკაცი 11 აგვისტოს რუსულ სამხედრო კოლონას რამდენიმე საათის განმავლობაში გმირულად ებრძოდა. თურმოსლა
დიდი უბედურების ნახვა, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ აქ მოსვლა არის ძალიან დიდი სიამაყის გზნობა, რომ ბიჭებმა თავი დადეს საქართველოსთვის, ხელი შეუშალეს ოკუპანტებს, რომ დაეპყრო ჩვენი ქვეყანა. ამ ბიჭების წყალობით არის, რომ საქართველო დამოუკიდებელია, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის შენებას. რა ვიცი, მინდა კიდევ ერთხელ მივსამძიმრო მათ ოჯახებს. შიდა ქართლის სამხედრო ადმინისტრაციის და გურიის უნივერსიტეტის ერთობლივი ინიციატივით მოეწყვეს ღონისძიება. ეს არის კიდევ ერთხელ გახსნება იმ დიდი გმირების რომელმაც რას ძალიან დიდი კვალი დაამჩნიეს აი ამ ჩვენს უახლეს ისტორიას და ეს ადგილი არის სიმბოლო გაუტეხელი და უჩუქებელი საქართველოსი და მიუხედავად აი ამ დიდი აგრესიისა ჩვენი ქვეყნის გატეხვას ვერასოდეს შეიძლება მეზობელი ოკუპანტი ქვეყანა. საქართველოს აზერბაიჯანელ სტუდენტთა ასოციაცია საქართველოს სოლიდარობას უცხადებს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ასამდე ეთნიკური აზერბაიჯანელი გორში ჩავიდა და გმირთა მემორიალამდე ფეხით მსვლელობა მოაწყო. აზერბაიჯანელმა და სტუდენტებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნას და მემორიალი ყვავილებით შემკეს. დღევანდელი აქციით აზერბაიჯანელ ახალგაზრდებს, კონკრეტულად აზერბაიჯანელ სტუდენტებს, რომლებიც სწავლობენ საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებში, სურთ გამოხატონ ქართველი ხალხის მიმართ თანადგომა და თანაგზნობა იმ მომხდარის მიმართ, რაც იყო 2008 წლის 8 აგვისტოს. ანუ დღეს ჩვენ გვექნება მცირე აქცია, რის შემდეგ ჩვენ მსვლელობა გვექნება მემორიალთან, ნიწუთიერი დუმილით მივაგებთ პატივს გარდაცვლილებს და ამით იქნება დასრულებული. ამით სურს გამოვხატოთ, რომ ჩვენ აზერბაიჯანელები ვართ საქართველოს განუყოფელი, საქართველოს საზოგადოების განუყოფელი ნაწილი. ამ აქციით ჩვენ გვინდათ, რომ დღეს საქართველო იყოს ერთიანი და რუსეთის აგრესიის წინ ჩვენ ვართ წინააღმდეგები. აგვისტოს ომში დაღუპული გმირების სულების მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადეს დღეს დილით გორის ტაძარში. საღვთო ლიტურგია ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში მეუფე ანდრია მაღავლინა ტაძარში. დღეს დაღუპულთა ოჯახის წევრები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. დედები, რომლებმაც შვილები ომში დაკარგეს, ამბობენ, რომ 8 აგვისტო მათთვის ყველაზე მძიმე დღეა. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერები დღეს ქუთაისში იმყოფებოდნენ. გიორგი თარგამაძე თანაგუნდელებთან ერთად საქართველოს დამოუკიდებლობისათვის დაღუპულთა მემორიალი ყვავილებით შეამკო. ქრისტიან დემოკრატების განცხადებით ამ გმირებმა საქართველოს წინაშე ბალი პირნათლად მოიხადეს, რათა თავიანთი ქვეყანა და ოჯახები დაეცვათ. მეტი ქართველი ჭაბუკი მეომარი არის დაღუპული სწორედ ამ ბრძოლაში, მაგრამ რა თქმა უნდა ქუთაისიდან ძალიან ადამიანები, რომლებმაც თავი შეწირეს აგვისტოში თავისი სამშობლოს ერთიანობისათვის ბრძოლას, მათ თავიანთი ვალი პირნათლად მოიხადეს თავისი სამშობლოს და ქვეყნის წინაშე. დღეს არის დღე, როდესაც ჩვენ საკუთარ თავს უნდა ვკითხოთ, რამდენად პირნათელნი ვართ ჩვენ მათ ხსოვნის წინაშე და იმ იდეისა და ღირებულებების წინაშე, რომლისთვისაც მათ შორის ქუთაისელებმა, იმერლებმა და ქართველებმა და ეროვნებით არა ქართველებმა თავი გაწირეს საქართველოს მთლიანობისათვის. შეიძლება ითქვას, რომ იმერეთმა ზოგადად განსაკუთრებული ტკივილი განიცადა. აგვისტოს ომის პერიოდში 36 ვაჟკაცი შეეწირა ქვეყანას სწორედ იმერეთიდან, ქუთაისიდან 8 ჯარისკაცი. ესენი მეოთხე ბრიგადის, ლეგენდარული მეოთხე ბრიგადის მებრძოლები იყვნენ, ნაწილი შინაგანი ჯარის და ძალიან დიდი ტკივილი დატოვა ამ ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაშავებული ზოია მურადოვა დღეს ახალი მემარჯვენეების ლიდერებმა მოინახულეს დავით გამყრალიძე და ფიქრია ჩიხაძე. დაინტერესდნენ, როგორ ცხოვრობს ომის დროს დაშავებული ქალბატონი. ზოია მურადოვა 9 აგვისტოს ვერხობის დასახლებაში ჩამოვარდნილი ჭურვის შედეგად დაშავდა და ამ დრომდე უნარ შეზღუდულია. ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას ომის დროს დაშავებულ სამოქალაქო პირთა მიმართ მეტ ყურადღებას სთხოვენ. პარტიის ლიდერებმა ოჯახში სტუმრობამდე ვერხობის დასახლებაში ყოველებით შემკეს სიცოცხლის ხე, რომელიც რუსული ჭურვების ნარჩენებიდან ააწყობილი და იმ ადამიანებსაც ესაუბრნენ, ვინც დაბომბი შედეგად დაშავდა და ოჯახის წევრები დაკარგა. ბოლურად მოვედით სწორედ ამ ადგილას, რომელიცაც ეს ტრაგიზმი არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში იქნა აღქმული რეალურად, იმიტომ რომ უამრავი სამოქალაქო პირი, ჩვეულებრივ მშვიდობიანი მოსახლე სწორედ აქ დაიღუპა, როდესაც რუსებმა ბომბები ჩამოაგდეს 9 დილით და თითქმის 15-მდე ადამიანი შეეწირა აი ამ დაბომბვას.
ის კადრები ალბათონი ზოიასი რომელიც სრულიად უსუსური რაღაც სისხლი ამოსული აქ ადან არის გადაღებული თითოეულ ჩვენთაგანი პატივს მივაგებთ იმ გმირებს ვინც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას შესწირეს თავი მაგრამ ამავე დროს გვინდა რომ ყველას უთხრათ რომ სამოქალაქო მსხვერპლი იყო აი ამ ტრაგიკული მოვლენების დროს აი ამ ადგილას ეს ობელისკი სწორედ იმ ნარჩენებისაგან არის აგებული აქ არიან ადამიანები მაშინ გარდაცვლილების ოჯახის წევრები და მათაც ისევე სჭირდებათ ყურადღების მიქცევა ჩავიყინე და დავდექი იქ ესაც ამეთხავებული ცოლის გამოსაყვნად ამოვიდა რო 10 ფეხზე მე ცოლი სახში არ გააყო კარები თეკე და პატარა ბიჭი 8-3 ბიჭი დაბლა ჩამოუშვა და დასხოს იმ დროს დააფეს ეს დაურეთ დაიბომბა და მე უგდი ვარ ცეთხლებთან და ის ბიჭი ჩემ ფეხებთან მე მეგონა მიფოფხდები და ნახავ ცოცხალია თუ არა მაგრამ კუდარი დაფხვდა არაგუბანტებთან თანამშრომლობა სპუტინის რუსეთი თავს დაესხა საქართველოს ამ შინაარსის ფლაიერები დღეს მოსახლეობას რუსთაველის გამზირზე ეროვნული დემოკრატიული პარტიის წევრებმა და არეგეს პარტიის ლიდერებმა და ახალგაზრდული მოძრაობის წევრებმა მსვლელობა პარტიის ოფისიდან გმირთა მემორიალის მიმართულებით დაიწყეს მოაწყვეს ეროვნული დემოკრატების მსვლელობას დღესვე აგვისტოს ომის მონაწილე გორგასლის ორდენის კავალერი მიხეილ მორჩილაძე შეუერთა რომელიც დღესვე ეროვნული დემოკრატიული მოძრაობის წევრიც გახდა აღო, кай ბიჭი. პირველში ჩვენ პატევი მივაგეთ რუსეთ საქართველოს ომში დაღუპულ გმირებს. ეს არ არის მარტო პატევის ცემა და სიმბოლური, არამედ ყველა ქართველს, ყველა პოლიტიკოს, ყველა თაობას უნდა ახსოვდეს, რომ მათი ვალდებულებაა და ჩვენი ვალდებულებაა, რომ რისთვისაც ეს ბიჭები იბრძოდნენ, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილი უნდა იქნას და ყველა ქართველმა და პირველში პოლიტიკოსებმა ამაზე უნდა ვისრუნოთ. ჩვენ გამახსოვრება 8 აგვისტო და ეჭვის არ დავაყენებ თავარ არს 8 აგვისტოს გამართული ომისა მაშინ დამეწუნეთ რომ ქართული სახელმწიფო იქნება დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო სწორედ ეს იყო დღევანდელი აქციის მიზანი ერთი ცხრი პატივი მივაგეთ იმ ადამიანებს ვინც საქართველოსთვის იბრძოდა და მეორე ცხრი ქართულ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენეთ რომ 8 აგვისტოს ომი პუტინის რუსეთმა დაიწყო სამწუხაროდ რუსეთს არ შეუცვლია თავის დამოუკიდებლობა საქართველოსთან და თუ დღემდე ცდილობდა იარაღითა და ძალადობით აიღო საქართველო დღეს გვევძეთ ფულით დღეს გვევძეთ ყველანაირი მზაკრობით ვერაგობით გმირთა მოედანზე აგვისტოს ომში დაღუპულ გმირთა მემორიალი ყოველებით შემკეს პარტიის საქართველოს გზის ლიდერებმა ნათალ მაჭავარიანმა 2008 წლის აგვისტოში გარდაცვლილებით გაიხსენა ეს არის დღე როდესაც მთელი საქართველო ერთსულოვანია და ყველა ვალდებულია გაიხსენოს გმირები ვინც სიცოცხლე საქართველოს შესწირა განაცხადა მემორიალთან ნათალ მაჭავარიანმა ქართველებს რომ პატევი მივაგოთ მათ ხსოვნის. მე უფალს ვთხო რომ ასეთი უბედურება უღარესოდეს და აღარესოდეს არ გამოდგეს. დიდება მათ ხსოვნის. რუსეთის აგრესიიდან 4 წლის თავზე ხსოვნის კვირეულის ფარგლებში მომავალი საქართველოს პარტიის წევრებმა და ლიდერებმა გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპულ მებრძოლებს პატევი მიაგეს გიორგი ლაღიძის პარტია მემორიალი ყოველებით შემკო. ადამიანები არიან გმირები, მათ თავი შესწირეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობას, სანამ იარსებებს ქართული სახელმწიფო, ჩვენ ყველა საქართველოს მოქალაქეები ვალდებული ვართ იმ იდეის ირგვლივ ვიბრძოლოთ, რასაც შეეწირნენ ეს ადამიანები და ეს საქმე უნდა მივიყოლოთ ბოლომდე. სანამ ქართული სახელმწიფო იარსებებს, მათი სახელი იქნება სამარაჯამოდ. აი მერთე მოქალაქეებმა ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად აგვისტოს ომში დაღუპულებს მიაგეს პატივი ბაღდადში მაჟორიტარობის კანდიდატი თემურ კოხოძე სასულიერო პირებთან ერთად აგვისტოს ომში დაღუპული გმირების საფლავზე მივიდა და მახლობლებს თანაგზობა გამოუცხადა მოგვიანებით ის ერთ-ერთი დაღუპული მებრძოლის ფელიქს გაგაურიძის ოჯახშიც იმყოფებოდა ტელეფონი ძიება იყო იმ საშინელი აგვისტოს 5 დღის გახსენება რომელიც ჩვენ გადავხდა 2008 წელს 2008-ში საშინელი აგრესიისგან დაგვიცვა ჩვენმა გმირებმა ქართველებმა ვაჟკაცებმა ჩემი ძმა ჯარში მსახურე უნდა ვერახში ნამსახურები იყო და გააგრძელა თავის კონტრაქტი და
მსახურობდა, იცავდა თავის სამშობლოს, თავის მომავალს, შვილებს. კვირეულის ფარგლებში ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპულ და დაკარგულ გმირთა მემორიალი კვიძის ბაღში ნაძალადევის რაიონის მოსახლეობამ გვირგვინით შეამგო ნაძალადევის მოსახლეობასთან ერთად გმირების ხსოვნას პატივი მიაგო. ნაძალადევის მაჟორიტარმა მერაბ სამადაშვილმა ახალგაზრდებმა გმირთა მემორიალთან სანთლები და ანთეს ღონისძიებას ასევე ესწრებოდნენ საკრებულოს დეპუტატები. გულა დღევანდელი დღე არის გლოვის დღე, ან დღევანდელი გუშინეთა და დღევანდელ დღეს უძღვნით ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიღუპნენ და ჩვენ მთლიანი ნაძალადევის ახალგაზრდები მისკენ ვართ მოწოდებული, რომ ყოველთვის აი ესეთი ღონისძიებები თუ აქციები დავგეგმოთ და მოვიდეთ და მივაგოთ რიოდეს სიტყვით პატივი ახალგაზრდა გმირებს, რომლებიც დაიღუპნენ 2008-ში. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი მთელი საქართველოსთვის არის, ის ადამიანები, ვინც დაიღუპნენ აი ომის შედეგად, პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას, ასევე ადამიანების, რომელიც 90-იან წლების შემდეგ ფაქტიურად დაეცა საქართველოს დამოუკიდებლობის ბრძოლაში. ჩვენ ეს მე და ნაძალადევის მოსახლეობა ყოველთვის ასეთ ღონისძიებებს ვატარებთ, ასეთი მოსლოგავს აქარის მემორიალი მათი სახელობის და პატივს მივაგებთ, მოიხსენიებთ და სანთლებს დავუნდებთ ალბათ აი ამ ადამიანების ხსოვნას. სუთერი დუმილი დაიწყო დღეს სამუშაო დღის საგანგებო სიტუაციების სამსახურში. 112 სანამშრომლებმა პატივი მიაგეს აგვისტოს ომის დროს დაღუპულებს. 112 ჯგუფები თავად მონაწილეობდნენ 2008 წლის აგვისტოში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციაში და გარდაცვლილ გმირებს თავად იცნობდნენ. ხსოვნის აქცია საგანგებო სიტუაციების სამსახურში 2008 წლის შემდეგ ყოველწლიურად იმართება. ჩვენი გმირები, რომლებმაც თავი დადეს საქმთლიანობისათვის, თავი გაწირეს მათ საპატივცემულოდ და მათი მოგონებისათვის, ყოველთვის ჩვენ წუთიერ დუმით აღვნიშნავთ ჩვენი სამსახური და ეს ყოველთვის გაგრძელდება სანამ იარსებებს ჩვენი სამსახური და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მათი სახელები და მათი ადამიანობა და მათი გმირობა ყოველთვის დაფასებული იყოს.